arai ora. Zisa da ciskari sugetesi raikneboda. Ertxel kveqanas daepatrona erti gul boroti da avsuli grzneuli. Same pomisi ski ukarebal kvesknelshi ibo da zala misi mepobisa tsudiatshi. Velaperi rasatski misi kheli miscdeboda itsoda da natgurdeboda tsalkoti udabnoti kceoda. Monobashi sul saghapavda da gaqirvebul taxsna arashchanda. Iqo zari da tiri. Da aghzdga khalkhi avi grzneulis tsinaaghmdeb. Lom gulebi vit ekvetnen mters kveqnis rcheuli vashkatseb. Gaçağda omi, pitzxeli da utanasçor. Sana şentan şetmişsa açan xerut. Bat of, şim şılmaz fergas de hamagati neva. Xedav, ağızdgınım da kvav me pırcviyan. Es salamuri, az tkven gekut. Tabiya griya, am yeridan şim şıltan ertat çuz vidic kvav tes magat notkmas. Enat şebodet çvarci. Ауба ухмобдес ната сабстаява хобдес над митатмас. Рейсикт, шекфури гос тис цгаро да цварнами. Ам салам. Çukarı çek dedik Mars.
سند بیچیه عبی توالی تاری نخوه با შვილო ოცი წელი გავიდა მას შემდეგ მამა გუდავმა მამაშენმა ანდერძად ეზღა დაგიტოლა როცა ცისკარა დავაშკაცდეს აიღოსო ჩემი მახვილი და ჩვენი ქვეყნის ამოოხრებელს სამაგიერო მიუძღოს დაგიბარა ნედგრად შეევა წყეულ ბრძნეულს და ჯადოსნული სალამური წყარო ჩვენი სიცოცხლის და თავისუფლების და უბრუნოთ ამჟულ მამულს შვილო მე ყველაფერი გითხარი და ახლა შენიც დაივიწყეთ მამის ანდერს ეს მახვილი მამა და გრძნეულთან ბრძოლის კეთილ საქმეს უნდა მოხმარდეს გამჩენსა ვფიცავდება ჩემო მიავასრულებ მამის ანდერს მე დაუბრუნებ ხალხს ბედნიერებას ძალებელო უკვე მზად არის ყველაფერი Gulli
მოქმედი ცისკარა. Რახანი აკელოდები. ჩემო მზია. მოვედი რომ გამოგეთხო. საქმე დიხარ. რა თმეთხოვები? ორი დამიგდი ჩემო მზია. დღეს დედა ჩემმა მამის ანდერძი გამანდოდა. მიბრძანა. მის კვალს ავდიო მანამდე. ვიდრე ბედნიერებას არ დავიბრუნებდ. მე კი ბედშავი. საქორწილო თემსადებოდი. მეც ეგმინდოდა, მაგრამ რამადლს დავუდებ ჩვენ სიყვარულს. თუ ხალხს ცრემლი არ შეუშლეთ. ნუ წახვალ ცისკარა. აღთქმა მზია. აღთქმა მიეცი მშობლის ხსოვნას. მაშ თუ აგრია, მეც დამოვა. თანდამიყვან. არა მზია, შენაგა დარჩები ჩემს იმედად. მეშინია ჩემო ცისკარა. ბედნიერების საძებნელად ვინც კი წავიდა, უკან აღარ დაბრუნებულა. მე დავბრუნდები. შენ ხომ დამიწდი? არა, მითხარი, ხომ დამიწდი? თერ ჩემ სიცოცხლეს შენს მოლოდინში გავატარებ. ოღონდ ცისკარა, არ დაგავიწყდეს შენი მზია. მშვიდობით მზია. მარგალიტს ოქრო ვერცხს არ აბრძანებელო. ის წყალს დაეძებს. როგორ თუ წყალს? განარიცის იმ თავხადმა. დიდ წყალს ეძებს. სიკვდილს ტოვებს ჩემს სამეფოში. იცის, მაგრამ მაინც ამედავს. მოჰკავ ისკარა, მისი გამზრდელი სოფელი კი ჩემს ერთგულ დევებს უსაჩუქრე. მათი იყოს საშვილიშვილოდ და ეს იყოს მაგალითი იმ თავხეთათვის, ვინც კვლავ გაბედავს წინაღუდგეს ჩემს ძლიერებას.
Zaneba, șevasrule brzanebelo, amieridan, țiscaras, țali, ardașcineva. Cem sărtul tăv scăreții, la mazim zia, acmam glar. Ara periar dai șurot, arțocru, arțpali, damargaliti, ohunt cali, tavisine bitzamovites. Ali ima tu sam brzani belo lovsat, šup je da okrusat. Martali har, čem tvi s kim zija silama se, te upadahim. Smirchevnia, vidrem ziah, pelshi chau duam darualeps. Rav knashvilo, tsurvili klavs magram, zias vergavce, verdav gupav. Ey, shechardi, tuar metqit, sopels mtlianat gadavbugav. Ești peșit, scaroscali, țala smoguri, da ce-mi s-a scalbit. Ești peșit, scali. Zanebel surs, quenim zia tola ceitos. Est pativia tu mihtebit. Ითხარით სადარის მზია და ალიც მირთვით რამდენიც სურდეთ. Წადი შვილო, ალთ მიეფარე თორე მაგერ დევი გაგეცებს. შენი თავი უნდა მოგვდაცვის. Მია აქ არის ბამბამდო. Ხალხ მარ გამთა. Მაგრამ მე მაი თანა ხმავარ. დამიყვარ. ოღონდ არი მიეცი ხალხი და ერთი დოკი მეცამე. ორი იყოს მზე თუ ნახავ. ომეცი დოკი რა შეჭი მზია გოსმოდი რაბას უსადლე მერე ცისკარას ომეცი. Ar bisit doki, ar da hukot.
არ გინდა წყალი ჩვენ უარს ვამბობთ არ ერგინა არა შვილო ამ სხვერს ჩვენ შენგან არ მოვი ჩენილ ხარ შილო ცისკარა სიას ტყუილად არ გაუწირავს თავისი თავი რო? მზიამ თავი გასწირაო? შილო ცისკარა ჩვენ სოფელში ახლა დევები ბატონობენ დევები? ხო რათა დიქი ავადმყოფი? დედი, სად არის შენი ზია? სადა? ეხ, შვილო, ზია ძნეულმა წაიყვანა. ძნეულმა? ფიცავ, მივაგნებ ბოროტ ძნეულს, მივაგნებ და ბოლოს მოუკრებ სამუდამოდ. ჩვენ ჩემთან წამოვალ, ცისკარი. არა, ზურია. არა დათო თქვენ ჭირიმეთ თქვენ აქ დარჩით სოფელს მიხედეთ
Lazuria, pari momenții. Da, miloță, tedi. Da, miloți, Nihar, șuiloți, Iscara. Zazgina tebdes, halchi sibdzne. Halchi smhneo bagagajebdes, tertan bzolași. Nebeli, magram ai sakmarisia erti sitva munat gagihtev samutamot. Munat? Iah. Munat, radgan. Shendami sivaruli agar masiemes. Ram shegashina, ram shegakrto. Martalia meiset iahal gazrda arvar rogort ciskara. Magram itzode. Usaz vruat liereba krtneu. A, nepis, da ulevi mi si simtitre. Na magiro, ce mi ci scara vaș gula di tașu povari. Șiat obinem ze puna havst. Im vaš patoni spet ih pali. Za nebelo. Za nebelo. Kacot hlebuva, ciskara da kulavve mu kreba. Što? Kacot hlebuva? Až si ja srulep čem zbrca nebas. Me, za nebelo. Šar, sagat, irak cis, irato buš, irato buš, šar, šar. Zopeli sadat ciskara da im badam vladak ciet kanat pure. Vain! Zovreblevi uvč takavak ši šeh karat. Ikka kvalet! Vai me deda! Ciskaras ga uvod mbrcane belo. Is. Kapanla. Ciskaras? I poved da uvč takavak ši šeh. Zih časvamde veri povis kalakitan kasasvel gzas. Zih časvlisas ki kakvav teba. Ez arasod ez armoh teba. Shem tavstav teb ciskaras machet určta kalakš. Ne asem surs. Sakema, gamza chesda, kamogatakes. Merra ikne, satsavidne. Aketka iktsmet.
გამომყევი. Შორს ვერ საწავლეთ. დავეწევით.
შენი ცისკარა ქვად ქცეული ურჩთა ქალაქში განისვენებს. არა, ცისკარა ცოცხალია. ის შეასრულებს თავის აღთქმას. ბოლოს მოგიღებს სანდას. აჩვენე ცისკარა. ბრძანე ბელო, მთელი ქალაქი შევძარით და გაგებარათ, გაგექცათ ქვად ქცეული. დაინახე შენს ცისკარასაც ეს დღემოერის, თუმცა თუ მოისურვებ, შეგიძლია იხსნა ცისკარა, თუ ჩემს ნებას დახვევი და დამეთან ხმები. Averti ahade შენი ბრალია, ალბათ არ გინდა როგ ვასწავლო სიმღერა და სხვა არაფერი. ვასწავლოს და ჩვენც ვიმღერე. აბა როგორ უნდა იმღეროთ? არაფერი გესმით. ბალნითა გაფყურები სავსე. ბალნითაო. ბალნითაო. მე დაფყურები რა სვაჭია. გეუბნები დაფშინის ნექი. მარა. რაკი, სიმღერა არ გვასწავლა. მოდი. მოვკლათ. მოვკლათ, მოვკლათ. მოვკლათ. რამ მინარით. ეტა ვიცოდევინ გვაწუხებს. ბატონო ჩემო, მსახური ვარ ჯადო მეფისა. ჩემო უფროსმა შეიტყო, რომ ხელჩაგიგდიათ ვიღაც უცნობი მომღერალი, რომელიც თურმე გეურჩება. ო, გეურჩება. არ გაშრა არც ჩემამ და არც სიმშილმა. დღემდე სიმღერა არ გვასწავლა. დაგცინის და ვამასხარავებ. ოჩახ ბიჭო, ფიქრი ნუ გაქვს? ჩემი ბატონი მოსთოკავს და დააჭკვიანებს. აგერ ისიც თავისი რაშით ათეთ მოდის. მოემზადეთ ჩემი მფლობელის შესახვედრად. ჰეი, მსახურნო! სადავეები დაუჭირეთ ჩემს ფეხმარდ რაშს, თორე მიცოდეთ, უსათუოდ გაგიფრინდება. სადავი სურჩი დამანახვებ, მე ვაჩვენებ მაგას სეის. აჩვენეთ მეფთი გეუბნები, თორემ ნაცარტუტად ვაქცევ ამ ფოხს. აი, ურჩი. დიტყურაო. დაიჩოქე შეუბედურო. ამ ფოხს ნუ აქცევ ნაცარტუტად, შევიბრალე ყოვლის შემძრე ჯადოსანო.
როგორც ვატყობ, მართლაც დიდი ჯადოსანია. აბა, დაბრძანდით მას სპინძლებს. ჯერ მოგისმენთ, ვინ ღერე რამე. ერად მინდა მკერჩი გული და ეყაროს მაშინ მიწა თუ მოყვას ის სიყვარულით სანთელი ვით არ დაიცვა თუ მოყვას ის სიყვარულით სანთელი ვით არ დაიცვა Merat milda esver cvela Da eparos maşin vita Tu simartale sarda vitsa Cem siqvarus verdarisa ველიზე ვიყვარ სიმღერა და დროსტარება მოვლი შევძლე ჯადოსანო რა კი ასეთი ჭკვიანი ხარ ძმათა შორის წამოჭრილი ერთი დავა გადაგვიწყვით გადავა ამ სამ ძმაში ეს პატარა ეს პატარა ცერცვის მარცვალი ვის უნდა ერგოს უთოთ მე უთოვრადაო შეიჭერა და მე ამაზია თქვენი დავა ეს უბრალო ცერცვის მარცვალი არ გეგონოს ამის პატრონი ყველაფერში მოგებულია ძალიან კარგი მეგობრებო ვინ სამ პატარა ცერცვის მარცვალს იპოვნის და უკან მოიტანს მარცვლის მფლობელიც ის იქნება ვინ ხარ ძმაო იქემს სახელი მაინც მითხარ მე ბადრი მქვია მადლობელი ვარ გასაჭირს რომ გადამარჩილე სამადლობელო არ აგაფსა. აგი გადარჩი. წინ დაბრუნდი. მე გიწავედი. მე ჩქარება. დაიცა. საიცავინე. ალმა გძნეულმა გააქვა ჩემი ქალაქი. ახლა შენს გარდა აღარავინ არ გამაჩინე. თან წამიყვან. სიმღერა ვიცი. ბრძოლაც ვიცი. გამოგადგები. ძალიან კარგი. აბძმობი. ნობა შევფიცე ტელეფონებს და განუყრელათ ერთად ვიყო. მას ერთად ვიყოთ, ა? ან გამარჯვებან სიკვდი. შეაგროვეთ ჩემი ერთგული მეომარე. ისა ჩაუგდათ ცისკარას და აქ მომქვარეთ. წინ და ცოცხალი. წინ და ფიქრობს სიამოვნებით გაუტოვ გულს Thank you.
სპირფასო კმაყოფილი ხარ ამ გართობით. მოიწყინე მშვენიერო, მოგენად რა შენი სამშობლო. აბა, ამ თასში ჩაიხედე, შიგ დაინახავ გულის სატრფოს. Ფერია ძმაო, შიში ვერიხსნის სიკვდილსაო ხომ გაგიგია? მაშ წავიდეთ. Ziyasat ve sakortzilo galan sadikos.
ხვალ ქორწილია საფასრაში. გინდა ვითამაშოთ. იქიქრე. ვირათ არ დაგიჭირე. თუ წაგე. მაშინ ორივე გაგიწურებ საიქიო. თანახმარ. შენთვის უნდა ინახავ. ხუთივე არცუ. ჩემია ბადრი. დავაჭი. რა გაეწყობა. აგეკი ბიჭო. მიჩუქებია შენთვის სიცოცხლე. სისხარა. სადროს ბებო? დღეს გეჩქარება. ვითომ რა შენი ბებია ვარ. გაჭირა წმინდა. უბრალო ხუთ
ხალხი არ გეგონოს. შიგ ჯადომიზის, ჩემი ერთგული მეგობარი. უცოდა საქციან მაშინა ყველას დაეჭნება პატრონის გარდა. კარგი, გასწავლი თუ გსურს. ოღონდ იცოდე, ეს არც თუ ისე იოია. მასწავლე ცისკარა, რომ იცოდე როგორ მინდა ჩემს ძებს მოუგო. იმ ნეტი ჩარა შიმშილად და არამკითხე ავად მყოფას. იცოდე, არავის უთხრა რასაც გეტყვი. კინცაც არ დავძრავ არავისთან. აი მყვავს, ხედა? ხედავ. მერე? მერე და ის რომ, როცა კოჭებს ათამაშებ, მყვავზე არასდროს არ იფიქრო. თუ ვეგარის, მაგაზე ადგილს რას მეტყოდი. ყვავები ჭირსაც საუღია. ხოდა მაშინ? მოგების იმედი მუდამ კონდეს. ცისკარა! შველო იმ პანჩალას დაჭერაში. მიშველე, ბიჭო, გამეწყვა იმ სადაგელმა. მინდოდა და ახლა ეს ნატვრაც შემისრულდა. შენს მოლოდინში ჩემმა პატარა მეგობარმა სამივე ზირი გადასანსლა. მეოთხე ლუკმა შენ იქნები. მაგრამ ვიდრე მოგკლავდე, მინდა დაგადგბო ამ საოცნებო სალამური. ამ სალამურში შეკრული არის ნამიცისა და მთის წყარო. წყალს შეუძლია გააცოცხლოს ქვა და უდაბნო. მას შეუძლია სიცოცხლის სული შთაბეროს ქვად ქცეულ ქალსაც. მაგრამ ზიას გაცოცხლება არ სჭირდება. დღეს ის ჩემი პატარძალია. ბაბა, შეხედე ჩემო მზია, შენი ცისკარა რუწუნა თაყი ყოფილა და სხვა არაფერი. ბჭარ საათი რა გცირა და ბუშ ბშარ ბშარ.
წავიდე. ძალიან ადგილი გიპოვნია დასაძინებლად. წავალთ ერთ ვაჟ ბატონს ანგარიშები გაუხსო. Ეს ბრძოლა ჯადოსნობა ხომ არ გონია? ყველაფერს მოგცა, ძალსაც მოგცა, სვარნამსაც და თის ნაკადულსაც. არა გრძნეულო, შენი სიტყვები ვეღარ გაშჯებს. ხალიც ჩვენია, ნაკადულიც. Ulertia, versa sabi fa. Ai tu gleba sa sau, zgabrat ma mop shuli shuleps. Akhla ki mop chita khalas, daba, zavit. Melat mi babkar shiguri, ასე ხიასრულა ცისკარამ ამის ამბერდ, დაამარცხა გრძნეული და თავისი მეგობრებით შინ შვიდობით დაბრუნდა. სამუდამოდ განადგურდა გრძნეულთა სამყარო, ჭირი იქა, ლხინი აქა, ქატო იქა, ქვინი აქა.